Kidevertit dartma Kremlistvis, Finetma, romelsats Rusetam, pirdapiri sazvari aks, NATO-shi gaceurianebis gadaqvetileba miego. Oficialuri ganzxadeba kveqnis prezidentma da premier-ministrma ukve gamoakveqnis. Kveqana meore msoplio omidan dremde neutralur statusi inarchunebda, tuntsa Ukrainashi mimdinare movlenebisa da Rusetidan mimdinare saptqis gamo strategia radikalurat shetsvala. Როგორც ჩვენ სამს მოსკოვში არ ელოდნენ და საპასუხო ზომებით უკვე დაიმუქნენ. Რაც შეეხება ბრიუსელს, ალიანსი მიესალმება ჰელსინკის გადაწყვეტილებას და აცხადებს, რომ გაწევრიანების პროცესი სწრაფად და დაბრკოლებების გარეშე ჩაივლის. Ქეთევან ქარდავა გვეტყვის უფრო მეც ბრიუსელიდან, ქეთი გისმენთ. Მოგესალმებით, ფინეთს გადაწყვეტილება, რომლითაც ხელისუფლება სურს, რომ ქვეყანა უფრო მეტად დაცული და უსაფრთხო იყოს და ყავდეთ 30 ძლიერი მეგობარი, მოუწონეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსიდანაც და ევროკავშირიდანაც. Ფინეთის ამ ნაბიჯმა ააღელვა რუსეთის ფედერაცია, კრემლი ისევ მუქარის რეჟიმშია. ჩრდილოატლანტიკური ალიანსიდან ფინეთს უთხრეს, რომ მათი თავსებადობა ნატო სტანდარტებთან იმდენად მაღალია და იმდენად ძლიერია სახელმწიფო, რომ არ სჭირდება დამატებითი მექანიზმები და თვენახევარი იქნება საჭირო იმისათვის, რომ პროცედურები დასრულდეს და მიიღონ ფინეთი ორგანიზაციაში. მოსკოვსკი უთხრეს, რომ ნატო მათ აუცილებლად მიუახლოვდებათ, ეს კრემლს სურს თუ არა. Ჩრდილოატლანტიკური ალიანსი კარს აღებს. ნატოს გაფართოების მეცხრე ტალღა 2022 წლით დათარიღდება და მალე ორგანიზაციის შტაბინის წინ ამ მონუმენტზე ჩრდილოეთ მაკედონიის, ანუ ბოლო წევრის გვერდით ფინეთი დაიწერება. რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ დაწყებულმა ომმა ქვეყანაში 77 წლიანი ნეიტრალიტეტი დაასრულა. Ისინი მზად არიან შეიჭრან მეზობელ სახელმწიფოში. ჩემი პასუხი ასეთია. ფინეთის ნატოში გაწევრიანების მიზეზი ხართ თქვენ, რუსეთი. ჩაიხედეთ სარკეში. პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის დღევანდელ განცხადებაში წერია. ნატოს წევრობა განამტკიცებს ფინეთის უსაფრთხოებას. ნატოს წევრი ფინეთი გააძლიერებს მთელ თავდაცვით ალიანსს. უკრაინაში რუსეთის შეჭრამ ფინეთში ნატოში გაწევრიანების მხარდამჭერები 20-დან 76%-ამდე გაზარდა. ევროპარლამენტის წევრები ფინეთიდან ნატოში გაწევრიანებას გარდაუვალ აუცილებლობა დაფასებენ. სიმართლე გითხრათ, არ გვეგონა, რომ ამ მომენტამდე მოვიდოდით. ომამდე ვფიქრობდით, რუსეთი პატივს სცემდა საერთაშორისო კანონმდებლობას და დემოკრატიას. ახლა კრემლს არავინ ენდობა. დიდი იმედი გვაქვს, რომ ნატოს კარი გაიღება იმ ასპირანტებისთვის, რომლებიც კრიტერიუმებს დააკმაყოფილებს. ნატოს ოჯახის წევრთა გაზრდით ალიანსი რუსეთს უმტკიცებს, რომ მესამე ქვეყანა ორგანიზაციის გადაწყვეტილებებზე გავლენას ვერ მოახდენს და ვერ დახურავს ყველაზე წარმატებული ორგანიზაციის კარს. გენერალური მდივანი 30 წევრი ქვეყნის სახელით ფინეთის ხელისუფლების ნაბიჯს მიესალმა. ეს არის ფინეთის სუვერენული გადაწყვეტილება და ნატო მას პატივს სცემს. როდესაც ფინეთი გადაწყვეტს განაცხადის გაკეთებას, მათ გულმხურვალედ მიესალმებიან ნატოში და გაწევრიანების პროცესი ჩაივლის სწრაფად და დაბრკოლებების გარეშე. ფინეთის ნატოში გაწევრიანება იქნება დემონსტრირება, რომ ნატოს კარი ღია და ფინეთი თავად განსაზღვრავს თავის მომავალს. ნატოში გაწევრიანების შესახებ განაცხადს 5 მილიონ ნახევრიანი ქვეყანა ორ შაბათს გააკეთებს. ფინეთს 12,000-იანი ჯარი ჰყავს. რეზერვშია 280,000 ადამიანი. ფინეთს ნატოსთან თანამშრომლობის 28-წლიანი ისტორია აქვს. ალიანსის პარტნიორი მონაწილეობდა ორგანიზაციის სამშვიდობო ოპერაციებში დასავლეთ ბალკანეთში, ერაყსა და ავღანეთში. ფინეთი ერთ-ერთია იმ 6 სახელმწიფოდან, ვისთანაც სამხედრო ბლოკს გაძლიერებს ებული შესაძლებლობების პარტნიორობა აკავშირებს. ფინეთმა ნატოსთან კავშირები ყირიმის ანექსიის შემდეგ ახალ საფეხურზე გადაიყვანა. ნატოს შეფასება ფინეთზე დადებითია. ფინეთი აკმაყოფილებს ორგანიზაციის სტანდარტებს. აქვს ძლიერი და მყარი თავდაცვის ინსტიტუტები, რომელთა თავსებადობაც ნატოსთან მაღალია. ფინეთი ნატოსთვის ღირებული წევრი იქნება. ჩვენ ერთმანეთს გავაძლიერებთ. ფინეთს გამოცდილი აქვს ზამთრის ომი, როდესაც 500,000 საბჭოთა ჯარისკაცი ქვეყანაში შეიჭრა და ტერიტორიის 10%-ის ოკუპაცია მოახდინა. დღეს მათ რუსეთთან 1300 კილომეტრიანი საზღვარი აქვთ. აგრესიული მეზობელი ევროკავშირის წევრ ქვეყანას სუვერენული უფლებისა და არჩევანის გამო ემუქრება. დღეს პუტინის სპიკერმა თქვა, რომ ნატოში ფინეთის გაწევრიანებაზე მათ ექნებათ სამხედრო ტექნიკური პასუხი. გვეხარია, რომ
რუსეთისთვის ცუდი ახალი ამბავი გვაქვს. ფინეთის გაწევრიანებამ კაფიო სიგნალია საქართველოსთვის, რომ ნატომ კარი უნდა გაუღოს ასპირანტებსაც. Შეიძლება არა ზუსტად ფინეთის ფორმულით, მაგრამ გეოპოლიტიკური სიტუაციის გამო და ფინეთის უახლოეს მომავალში მიღება გვაჩვენებს, რომ გასაწევრიანებლად სწრაფი გზა უნდა არსებობდეს. ეს არის ძალიან სწრაფი და ძალიან საჭირო რეაქცია რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ დაწყებულ ომზე. Ხედავთ ყველა ძალიან კარგად, რომ ვლადიმერ პუტინი იღებს იმის საწინააღმდეგოს რაც სურს. Ჩვენ არ ვაპირებთ რუსეთის თამაშით მოქმედებას. Იმედი მაქვს, რატიფიკაციის დასრულებას ივნისის ბოლომდე შევძლებთ. ფინეთის შემდეგ გადაწყვეტილება 200-წლიანი ნეიტრალიტეტის შეცვლის და ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებული გეგმების შესახებ შვედეთმაც უნდა გამოაცხადოს.